ცოლების შოპინგით დაღლილი ქმრები. აუ არა, აქ რო არ შემოსულიყავი, არ შემეძლო რა. მოდი ჩემო ცხოვრება, გეხოცები, შენ ნახე რაც გინდა დაათვალილე, რაც მოგეწონება, მე ცოტა ხანი დავჯდები, დავისვენებ, ხო, თორე აღარ შემილია რა. კაი, ჩემო სიყვარულო. აუ მოდი გუცა, მოდი ხა დავათვალიერებ რაღაცეები. გეხვეწები რაცი. შენ დაათვალიერე რა. მე დავჯდები აქ, რაც გინდა ისე ყიდე რა, დაგელოდებია? რაც მინდა? კი, ხო, დაგელოდები. კაი. ვაი დედა. დიდი ხანია. დილის 8-დან. შენ? 10-დან. ცოლია? ცოლია. შენი? ჩემიც. იყიდეთ რამე? ყველაფერი რასაც შეეხო. თქვენ? ყველაფერი რაც მოერგო. ვიზიარებ. ასევე ზმა. გიორგი. ჩემიც გიორგი. სასიამოვნოა. გაიხარეს, ეხნები ყოფილი ვართ. გაიხარე. ისე საიდანღაც მეცნობი შენ. რა ვიცი, იმდენი ხანია მაღაზიებში დავდივარ, მე ვეღარ ვცნობ ჩემ თავს და შენ საიდან გეცნობ, ზომას გამოცე. მოიცა, კი, გამახსენდა. ამას წინათ მოლში გნახე, ბევრი ჩანთები გეჭირეს, მოდიოდ და დედის იგინებოდი. მაშინ კი არ გეშლები მე ვარ. ხო, კი. აღარ შემიძლია ამის ხელში რა ვიცი. აუ, გი. ეს კაბა მოგწონს? მომიხდება? ხო არ ღადაო, ძალიან ლამაზია გოგო, იმენა. თან შენ ტანს ეგ ძალიან მოუხდება. აუ, ეგ ავიღოთ უეჭველი. ხო? კაი, ამას გადავდებ და წავიღოთ აუცილებლად. ძვირიც არ ღირს რა. ხო, რა მაგარი კომპლიმენტი იყოს. კაი ბიჭო, რა კომპლიმენტი ეხა. კომპლიმენტი არა, ამის რომ ეთქვა, ეგ კაბა არ გიხდება და შენ ტანს არ მოუხდება, მეთქი მინიმუმ 1 საათი კიდე აქ უნდა ყოფილიყავე ძმაო და მირჩევინა ჩემს საკეთილდღეო ცოტა მოვიტყუო რა, თორე მართლა აღარ შემიძლია. შენ მაგარი გამოცდილი ხარ ამ ამბავში. ხო, აბა, დააკვირდე, ეს კაბა მომიხდება? მოგიხდება კი არა, შენ ტანზეა შეკერილი. გავგიჟდი, ეს რა არის, ეს რა კაბა თან შენც ხო ისე წელი გამოყვანილი, რომ დაგაჭდება პირდაპირ რა. კი, ეგრე ავიღოთ რა, გადაადე, გეხვეწები ეგრე. მაშინ ავიღოთ, გადავდებ ხო და ხომ არ შევათვალიერებ. ეს რა მასწავლე, ბიჭო, ამ 2 საათი მინიმუმ მოვიდი ამით რა, გაჩენა ღმერთმა რა, აღარ შემიძლია. აუ, ძალიან მომწონს, ნახე რა ლამაზი. ფერიც ძალიან მომწონს და გონია რომ ძალიან მომიხდება რა გიო. ძალიან მოგიხდება კი, მაგრამ უბრალოდ ხელი გავუშვით ამ კაბას, იმიტომ რომ მე რა შენ? იმიტომ რომ მე დავადგი თვალი. იცი რა, გოგონა? ამ კაბის გამო შემოვედი ამ მაღაზიაში და ჩემია ეს კაბა და ჩემი უნდა იყოს. არა, ჩემო საყვარელო, არ მინდა რომ ცუდად გამიგო, მაგრამ უბრალოდ ეს კაბა აი აქ დავკიდე, იმიტომ რომ არ დაგიკიდია, მე დავინახე პირველმა და მომეწონა, ავიღე და ეხა რაღაცა პრეტენზიებით მოხვედი. პრეტენზიებით არავინ არ მოვიდა, მე მინდა მეთქი ეს კაბა გეუბნები პირდაპირ. ვის უყვირი, ქალო, მე მინდა თქო გეუბნები. ჩემია მეთქი, ჩემია მეთქი. როგორ დაგიძახა, ქალო? ზუსტად ეგეთი კაბა არის აქ რა. გეხვეწები, მიეცი რა. რა გინდა რა? მაშინ არ მინდა, შენი იყოს. ვაიმე, მაშინ მეც არ მინდა. ორი რაც მინდა. თუ არა მინდა. აი აქ პირველია? აბა დაგივარდე. ჯერ პირველი მოლია. მოლი კი არა, ცოლი ძმა. ცოლიც პირველია კი. აბა ყველაფერი წინა გაქვს ჯერ. აღარ შემიძლია ძმაო რა, აღარ ფეხები აღარ მივარ. აუ ბუს, ეს კაბა ნახე, მიხდება? აუ ძალიან გიხდება გოგო, იმენა მართლა შენია ეგ კაბა. ხო, მაგრამ ჯერ არ ჩამიცვამს და რა იცი? ჩაუცმელზე როგორ გიხდება და ჩაცმულზე რა იქნება, წარმოგიდგენია? კი, ეგეც ავიღოთ, ჩავაგდეთ, კი, ესეც ავიღოთ. აი, ანუ ესეც მინდა, აი ეს მინდა და ეს მინდა. ეგ ვიცი. აუ, კუს, ნახე. ნახე რა ლამაზია. ძალიან ლამაზია. ხო, მაგრამ ცოტა ხო არ მომიჭერს? გოგო, იცი რა, კი, მოგიჭერს, მაგრამ წამოიღე მაინც, იმიტომ რომ იმდენი რაღაცა იყიდე, ხო, საჭმლის ფული ფიზიკურად აღარ გვჭება და რა ვიცი, მოგვიწევს ვიშიმშილოთ და წამოიღე, პატარა, არა უშავს. შენ სულ რატო წუწუნე ბიჭო ეს ამ ხელაკაცი? ეგდე მან სადაც გდიხარ და კითხვაზე გამეცი პასუხი, მომიხდება თუ არა? აუ, კი, ძალიან მოგიხდება. აი, წარმოვიდგინე ხო და ძალიან მოგიხდება. მართლა, მაშინ არ მინდა. აუ, რატო? მართლა ძალიან მოგიხდება აი ესენი განსაკუთრებით. მართლა? კი. მოგწონს? ხო, რავი. ხო, ხო და შენ იყიდე. შენც მოგიხდება. არა, მე რაც მინდა ეს უხარისხო ნაგავი, რავი, შენ იყიდე თქო, მოგიხდება სახეზე ძალიან თქო და. შენ გოგო, გამომხედე ერთი აქეთ ქალბატონო. ვაიმე, შენ დღეს შარზე ხო არა ხარ? რა გინდა, რა შენ ხარ, გოგო, რას დამზე? შენ ხარ შარზე, შენ! ისე უბნები, შენ უბნები, ქალო! ვაიმე, გავაიდა ნახე. ვაიმე, მოდი, დამშვიდით რა. დამშვიდი, არ უნდა ამოიღეთ ხმა. გოგო, რა მოვიღო, იშოპინგე, რა გინდა, რა გავაკეთე? ჩაირია, შენ კიდე რა გახარ რა. კაი, გოგო, რა ჩავერიო, ეს მართლა ნერვულ სისტემაზე მოქმედებს. ეს დაწყნარდი და წამოდი სახლში, ან დამშვიდი, რა იყო რა. დააგდება და დამელოდე. გოგო, გელოდები. გაიწიე. ქალა, ნუ მაჯახები, მე რამდენჯერ გითხრა. ვერ ეტევი ვერსად, ვერ ეტევი კი არა, დამეწყნარებელი დალია რა. აი, გოგო, დაახვიე ახლა აქედან. ეხლა მართლა ზმით არ გითრიო, ქალო, შენ. მომისმინე ისე. შენი მოერევა თუ ჩემი? არა, ძმაო, თავს დავგებ, რომ ჩემი მოერევა. შენი რატომ მოერევა? გეუბნები, ძმაო. მინიმუმ 20 კილომეტრს გადის ეს დღეში, თვითონ მაღაზიაში. არა, წელს ძალიან მაგარ ფორმაში არის რა. ეს და ილია თოფურია არიან იდეალურ ფორმაში. აუ, აი ამან მიმიზიდა უცებ რაღაცნაირად. აუ, კი, მითხარი რომ კი რა. ისე ერთი ზომით პატარა იყო. ერთი ზომით პატარა? მოდი აბა. ამასაც წავიღებ და იმ პატარასაც მომიტანენ. არ შეგიხედავს, ნო, რანაირად ვიყო. იქნება ერთი ზომით დიდი უნდა და. კაი, ბიჭო, გაჩერე ხარ, რომ იმის ერთი ზომით დიდი აიღეთ, რომ ეთქვა, დედა, ესე იგი გავსუქდი, ეხა აქედან რო წავალ, წამოდი მაღაზიაში, დიეტური პროდუქტები ვიყიდოთ, ეს რამხერევა დამეწყება, კიდე ძმაო ხვალ დილამდე სახლში ვერ შევიდო, არ მინდა სახლში მინდა წასვლა დავიღალე, ძმაო. გამომზადებული. შენ ახალი ხარ, იმენა გეტყობა, არ იცი ჯერ, ძმაო. აუ, გიო, ერთი ზომით პატარა არ ჩამეტია. ანუ ძალიან გავსუქდი, ხო? გეხვეწები, აქედან რო წავალთ მარკეტში შევიაროთ, რომ დიეტური პროდუქტები ვიყიდო, ხვალიდან დიეტას ვიწყებ. კი, ჩემო ცხოვრება. არ დაგვავიწყდეს რა. ჩემი ბედის დედა. აუ, ხუს. აბა შეხედე ხო. ეს მიხდება? კი, კაი. ეს ნახე რაღაცა ღუმღულო და თბილია. კი. აუ, ესეც რაღაცა ჯინსებთან სპორტულად. კი. კაი, მაშინ ეხა მითხარი, ანუ ეს უფრო თუ ეს უფრო? კი. რა კი? ტაკი. რა ტაკი? დედის ტაკი. შენ ბიჭო, ნორმალურად. არ შემიძლია, გოგო, რაღა იყო, იყიდე რაღაცა, იყიდე და წამოდი, გეხვეწები სახლში აღარ. მე შენ რა გითხარი, ჩუმად ეგ და კითხვაზე გამეცი მარტო პასუხი თქო. აიმე. დაიღალა აქ. დავიღალე რა. ცოტაც მა, ცოტაც და წავალთ, არ ინერვიულე. წავალთ ახლა ამათ შენ გონია შოპინგი მობეზრდება და დაიღლებია? არა, მოლი დაიკეტება და გამოყრიან ძმაო, ისე აღარ ხანაირად. უკვე რომელი საათი. აუ, გიო. თვით დახვეწილობა. დედა რა ლამაზია. ეს რო არ ვიყიდო, რო არ მიყიდო უფრო სწორად. ფიზიკურად ამ მაღაზიიდან ვერ გავალ. გიყიდი, ვსიო, ეგ არის შენთვის არის ეფექტსაცმელი. აუ, ძალიან. რა ლამაზია? აუ, ხო და ხომ იყიდი ჩემი ბუსა? გიყიდი. აუ, ძალიან ლამაზია. მე მგონი ერთნაირებია, ხო ეს? ერთი და იგივეა, ხო? მარჯვენა მარცხენა. აა, ხო. ხო და ამას მე ვყიდულობ, მადლობა რომ დამithმეთ. არა, შენ ვერ ყიდულობ, ჩემო პატარა. რატო? იმიტომ რომ მე ვყიდულობ. ლოგიკა ჩართე. ცოტა გამოწიე ფეხი. აი ამ სქელ ფეხებზე ეს დახვეწილობა უნდა ჩაიცვა? შენ ისე უღნები. შენ გეუბნები. შეხედე, დაი, რამ ხელა ხარ, რაც კი ჩაიცვი ყველაფრიდან ქონები გადმოგაჯდა. ვაიმე, ჩემ კოჭებზე მოდი ნუ ვილაპარაკებ. კაი. მეცოდე. მომეცი, ეხა ფეხსაცმელი თქო. არ მოგცემ მე. აი, მე ნერვები აი ცოტა აღარ მაქვს, მომეცი ფეხსაცმელი. მოდი, შენ მომეცი ეხა. ფეხსაცმელი მომეცი, ქალო. აი ამ ფეხსაცმელს რო ჩაგარტყავ, ეხა განახე რა. ეხა სულ გიყავი ცოტა თავში. გოგო, გოგო, მართლა, ხო, არ გეპატარები, ქვევში. გოგო, ფეხსაცმელი. ფეხსაცმელი მომეცი მე. გოგო, მომეცი. ჯიჟია, ხო, სირცხვილია, მართლა. რატო გოგო მომეწონა და მინდა? აჰა, კონდეს ვაფშე არ მინდა. ვაიმე, აღარც მე აღარ მინდა შენ კონდეს. აი ეგრე რა, დამშვიდი ცოტა. სულელი ქალი ეს. გეხვეწები რა, მოდიში რა. გადარეული მე რა უნდა ამეკიდოს რა. მე მგონი მართლა ნერვულ სისტემაზე მოქმედებს. არა ძმაო, შენ კი არა მეგიხდი, მართლა მეგიხდი. ბოდის ჩემი ცოლის მაგათ ვერ არის საყჭკვაზე ხო უყურებ ძმაო. როგორ შე ცოლის გამო ხო არ გაწყენია ძმაო გენაცოლე. კაცი ხარ კაცური შენ გენაცოლე. ბოდიში რო თუ რამე ისეთი ცოლმა თუ რამე ისეთი გითხრა მაპატიი ძმაო, გულში არ ჩაიდო შენ შემოგევლე. შეხედე რა. შენთვის ბუს. რა მაგარი მაიკაო. ნახე რა კაია. აუ რა კაი ფერია. ხო, ძალიან ფერმა მიმიზიდა. მართლა რა კაია. აუ ძალიან გიხდება გიო. ა გიო. გიო ცოლი გირჩევს მაიკებს? ხო, რავი, ხანდახან კი მეუღლე მირჩევს. ხო არა, თან ისეთი ფერიც რო არის რაღაცნაირი ფერი არის. პირიქი ძალიან მაგარი ფერია, ძალიან მომეწონა. რა მაგარია. ბიჭო, არა, ანუ დიდი ზომები ექნებათ, ეხა დიდი ზომები რამე ესეც ჩამეტევა ძმა. რავი 5XL აქვს, ეხა მაგას ეს 5XL-ია? რა 5XL ძმაო, ეს ჩამეტევა 5XL რა. რა ეს ანაირად ჩამეტევა ბიჭო, რას გავხარ სახეში, სარკეში იხედები? შენ არ მო სახისვლების სარკისი შენ ახვაროკავს ბიჭო, რა არის? ბიჭო, ალალა გითხარი რომ არ მოგერგე. ალალას მოგიყავი ის არ უხდება შენ არ რა ხდება? ვაიმე, თან საცვლის გამოჩხუბი გაგიგია? ჩახოცეს გოგო ერთმანეთს. აი, სად წავიდნენ ბიჭებო? მე ქალებზე იტყვიან რამეს კი.